ვარიანტში რა, მაგათ ავანტ გზაზე გავუმარჯვოთ და ჩვენ კიდე ვისაც აქ მეგობრებო იარაღი შეომეხმიანთ Facebook-ზე ზურაბ კვანჭახაძე, ან ზურაბ კვანჭახაძე, ორი Facebook-ი მაქვს, ან არხზე მომწერეთ. ამოვიდეთ ხოლმე აი ესეთ ადგილებზე და ჩავიწეროთ. ამითი აი ამ Beretta ARX 100-ის განხილვა დავამთავროთ. ხო, კიდე რა უნდა მეთქვა, პლასმასი არის კაი ყოჩაღი, ანუ ხელს ოკიდებთ რაღაცა ფუყე ხმები და რამეები არა აქვს. იარაღს იყიდით, ეს არ მოყვება, ანუ ოპტიკა არ მოყვება, კოლიმატორი არ მოყვება, ფარანი არ მოყვება. ყველაფერი თქვენ უნდა დაუყენოთ და აი ეს მოყვება სამიზნე, ასაწევი სამიზნე წინა და უკანა, ესენი პლასმასისაა და თუ იყიდით, მე რეკომენდაციას უწევ, რომ ესენი გამოცვალოთ და დააყენოთ რკინისა. ანუ ეგ უკვე ცალკე იყიდება. და აი ქვემოდანაც აქვს აი პიკატინის თამასა, ანუ ოთხივე მხრიდან აქვს რა, აქაც შეგიძლიათ რამე დააყენოთ, აქ უფრო ფეხები დააყენოთ, რომ იშლება, რომ დადოთ. იარაღი არის 3 კილო და 500, მგონი ეგრე იქნება წონით, კაი მძიმეა რა, ასე მსუბუქი და რაღაც არ არის. ამით ამ იარაღის განხილვას მორჩეთ. არხი აუცილებლად.